ეს არის Samsung-ის უახლესი smartphone-ი, Galaxy S24 FE. ვინც ხართ Samsung-ის მოყვარულები და ერთხელ მაინც ჰქონიათ Samsung-ის რომელიმე პროდუქტი, დარწმუნებული ვარო, FE სერიის შესახებ ხსმენიათ. Fan Edition-ი არის ის სერია, რომელიც მახასიათებლების მხრივ მაქსიმალურად არის მიახლოებული ფლაგმანურ მოდელთან, თუმცა გარკვეული ცვლილებებია შეტანილი, რომ კონკრეტულმა პროდუქტმა შეინარჩუნოს შეღავათიანი ფასი. დღეს უმეტესად ვისაუბრებთ Galaxy S24 FE-ზე და ვნახავთ თუ რა განსხვავებებია მასში ფლაგმანურ S24-თან შედარებით. დავიწყოთ. ტრადიციულად დავიწყოთ ამ smartphone-ის დიზაინით და რა განსხვავებები ხდება ფლაგმანურ მოდელთან შედარებით. თავიდანვე გეტყვით, რომ ეს მოდელი უფრო S24 Plus უნდა შევადაროთ, რადგან ეკრანის ზომა იდენტურია 6.7 ინჩი ამ smartphone-ის ეკრანის ზომა. რაც უფრო დიდი არის ვიდრე წინამორბედ S23 FE-ში ხვდებოდა. ეს ორი smartphone-ი, ფლაგმანი და FE სერია, ვიზუალურად თითქმის იდენტურია, თუმცა რაღაც განსხვავებები მაინც გვაქვს. მაგალითად, უკანაზე დაპირი ამ შემთხვევაში გვაქვს glossy, როდესაც S24 Plus-ში ხვდება უფრო პრემიალური მატი დაფარვა. წინა მხარეს გადმოვდივართ და ეკრანზე უფრო სქელი ჩარჩოები გვაქვს ვიდრე ფლაგმანურ მოდელში. გვაქვს ისეთი შესაძლებლობები, როგორიც არის IP68 სტანდარტის წყლისაგან და მყრისაგან დაცვა, გვაქვს სტერეოდინამიკები, როგორც შევია ფლაგმანურ მოდელს და ასევე ეკრანქვეშ შაშენებული თითის ანაბეჭდის სენსორი, რომელიცაც შედარებით უფრო მეტი დაყონება სჭირდება ვიდრე ფლაგმანურ მოდელში. რადგან ეკრანს შევეხეთ, გადავიდეთ ამ smartphone-ის ძალიან მაგარ ეკრანზე და რატო ვიძახი, რომ ძალიან მაგარი ეკრანი გვაქვს, ყველაფერს თავიდანვე Samsung-ზეა საუბარი. გვაქვს Dynamic AMOLED პანელი, რაც იმას ნიშნავს, რომ 110Hz-იანია ეკრანი, თუმცა როდესაც სტატიკური ეკრანი გვაქვს და არანაირი მოძრაობა არ შეინიშნება ეკრანზე, ამ დროს ჩამოდის 60Hz-ზე, რათა ელემენტის ხანგრძლივობა გაზარდოს. რაც შეეხება რეზოლუციას, 1080p Full HD რეზოლუცია გვაქვს, რაც შედარებით უფრო პატარა რეზოლუცია არის ფლაგმან მოდელთან შედარებით, სადაც 1440p რეზოლუცია გვხვდება. სიკაშკაშეც მომატებულია წინა თაობის მოდელთან შედარებით, S23 FE-სთან შედარებით, ახლა უკვე გვაქვს 1900 ნიტი მაქსიმალური სიკაშკაშე, რაც ხას უსვამს იმას, რომ ამინდის ნებისმიერ პირობებში შეგვიძლია ამ smartphone-ის გარეთ გამოყენება. გადავიდეთ ინტერნალ მახასიათებლებზე, თუ რა გვხვდება S24 FE-ის გულში. გვაქვს 4 ნანომეტრიანი ჩიპსეტი, კონკრეტულად Exynos 2400i, რომელიც სრულიად საკმარისია, რომ მაღალ გრაფიკული თამაშები უპრობლემოდ გაუშვათ. გაითვალისწინეთ ისიც, რომ შიდა მეხსიერების გაზრდა შეუძლებელია ამ smartphone-ში, ანუ დამატებითი SD ბარათის სლოტი არ აქვს და ყველა ვერსიაში გვხვდება 8 GB ოპერატიული მეხსიერება, როდესაც S24 Plus-ში გვაქვს 12 GB ოპერატიული მეხსიერებითაც მოდელები. რადგან ვისაუბრეთ მის შესაძლებლობებზე, კარგ შესაძლებლობებს ლოგიკურია სჭირდება კარგი ელემენტი, რათა smartphone-მა დიდი ხნის განმავლობაში შეძლოს მუშაობა. S23 FE-სთან შედარებით ელემენტის ზომა გაზრდილი არის და ახლა გვაქვს 4700 mAh 4500-ის ნაცვლად, რაც ლოგიკური ცვლილება არის, რადგან უფრო დიდი ეკრანი გვაქვს და დიდ ეკრანს უფრო დიდი ელემენტი სჭირდება. თუმცა ჩემთვის გასაკვირი ის არის, რომ smartphone-ს წონაში თითქმის არ მოუმატებია, რამოდენიმე გრამით მოიმატა, მიუხედავად იმისა, რომ უფრო დიდი ეკრანი და უფრო დიდი ელემენტი ჩასვა ახალ S24 FE მოდელში Samsung-მა. გვაქვს 25W-იანი სწრაფი დამუხტვის მხარდაჭერა, თუმცა ესეც სრულიად საკმარისია, რომ 50%-ამდე დაახლოებით 9 საათში დაიტენოს smartphone-ი. Software-ის ხრივ ძალიან კარგი ამბები მინდა გითხრათ, Android 14 გვაქვს, როგორც კი 5-დან ამოვიღებთ smartphone-ს და One UI 6 და 1, და ძალიან მაგარი დეტალი არის ის, რომ ამ smartphone-ს 7 წლის განმავლობაში ექნება OS განახლებები, რაც ოდნავ უფრო ახალი არის ვიდრე ფლაგმანური S24 სერია. გადავიდეთ ამ smartphone-ის კამერებზე. კამერები თითქმის იდენტური არის ფლაგმანური მოდელის და ეხლა უფრო დეტალურად გეტყვით ყველაფერს. გვაქვს მთავარი 50 მეგაპიქსელიანი კამერა, რომლის სენსორიც კი იდენტურია, რაც ფლაგმანურ მოდელში გვხვდება. გვაქვს 12 მეგაპიქსელიანი ultra-wide, რომელსაც შედარებით უფრო პატარა სენსორი აქვს ვიდრე ფლაგმანურ S24 სერიას და გვაქვს 8 მეგაპიქსელიანი ჩემთვის საყვარელი ტელეფოტო კამერა 3x ოპტიკური ზუმით. ამ 3x ოპტიკური ზუმი ძალიან მაგარი პორტრეტების გადაღება შეიძლება, სწორედ ამიტომ მომწონს ეს კამერა ძალიან. Selfie კამერას რაც შეეხება გვაქვს 10 მეგაპიქსელიანი კამერა, რომელიც საკმაოდ მკვეთრ ფოტოებს იღებს. ვიდეო გადაღებას რაც შეეხება, საკმაოდ დატვირთულია ძლიერი შესაძლებლობებით ეს smartphone-ი. გვაქვს 8K რეზოლუციაში გადაღების შესაძლებლობა 30fps-ით, მაგრამ 8K რეზოლუცია არ ამგონია, რომ იმისთვის საჭირო იყოს, ასე რომ 4K რეზოლუციაში გადაიღებს ყველა, მე ასე ვფიქრობ. აი, რაც შეეხება 4K რეზოლუციას, 120fps-ამდე არის შესაძლებელი ამ რეზოლუციაში გადაღება, რაც ძალიან მაგარი შესაძლებლობაა. წარმოიდგინეთ, smartphone-ით არის შესაძლებელი 4K რეზოლუციაში slow motion კადრების გადაღება, რაც ძალიან მაგარია.
დაბალი განათების პირობებში იდეალური ფოტოების გადაღება შეუძლია ამ smartphones, რა თქმა უნდა, ხელოვნური ინტელექტი ხელს უწყობს smartphone-ის ფოტოების გამოშავებას და მაქსიმალურად ნაკლებად ხმაურიანი ფოტოები გამოდის გამოშავების შემდეგ. 50 მეგაპიქსელიან კამერაში ჩაშენებული გვაქვს ოპტიკური ფოტოსტაბილიზაცია, რათა ჩვენს მიერ გადაღებული ვიდეოები მაქსიმალურად სტაბილური იყოს. მოკლედ, ეს იყო მაქსიმალური ინფორმაცია, რაც შემიძლია მოგაწოდოთ 24F-ის შესახებ. იმედია, მარტივად მიხვდით თუ რა მთავარი განსხვავებები არის 24-სა და 24F-ის შორის. და ახლა მთავარი კითხვა ისმევა, თუ რატო უნდა შევიძინოთ 24F-ი და არა ფლაგმანური მოდელი. შეიძლება ბევრისათვის სტატუსის სიმბოლო იყოს ფლაგმანური მოდელის შეძენა, თუმცა მახასიათებლებისა და გამოყენების მხრივ არაფრით არ ჩამოუვარდება ფლაგმანურ მოდელს დღეს ჩვენი 24F-ი. ასე რომ, თუ ხელმისაწვდომ ფასად ეძებთ ძლიერ მახასიათებლებს, ეს მოდელი თქვენთვის იდეალური ვარიანტი იქნება. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყვეთ, გაითვალისწინეთ, რომ ამ მოდელის და Buds F-ის შეძენა შეგიძლიათ Altas ვებსაიტზე. მე კი ოღონდ ყოველთვის შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.